გარდა სპორტი, ეს არის გადაცემას პოდკასტი. მე მისი წამყვანი ნინო თვალავაძე ვარ. ჩვენ ვცდილობთ ქართულ სპორტში მოღვაწე ადამიანები და ქართული სპორტსმენები სხვა კუთხით გაგაცნოთ. სწორედ ამიტომ დღეს ულამაზეს, უმშვენიერეს და უსაყვარლეს მაკა გიორგობიანთან წავკიში, მის აგარაკზე ამოვედით. მაკა, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს დრო დავითმე და გვიმასპინძლებ. აი ამ პირიქით, დიდი მადლობა, რომ ესტუმრეთ, ძალიან გამეხარდა. ძალიან ფორმაში ხარ, ძალიან ლამაზი ხარ, როგორც ყოველთვის და ძალიან ლამაზი და მშვენიერი ეზო გაქვს. დიდი მადლობა, მოგწანდით. შეგვიძლია ჩვენ რომ მოკლედ დავიწყოთ გადაცემა იმით პირველ რიგში როგორ ხარ, რა სიახლეები გაქვს, აი ახლა ამ ეტაპზე. აი ვცდილობ რომ დავისვენო მართალი რო გითხრათ. ჩვენი სპორტული სეზონი დასრულდა. და რაღაცნაირად ცოტა მოვიცალე ოჯახისთვის. და ამოხვედით უკვე წავკეში. ამოვედით წავკეში, ხო, და ვცდილობთ, რომ ეხა უკვე დაგვეწყება მოსამზადებელი პერიოდი გვაქვს და რა თქმა უნდა მოემზადებით უკვე ახალი სეზონისთვის, რომელიც ჩვენთვის ხოთაშორის საკმაოდ ადრე აგვისტოში იწყება. ოი, რას ამბობ, უკვე აგვისტოში. ამ დიდი დრო არ გვაქვს დასვენების. ორით. რა თქმა უნდა, მე ვისაუბრებ ფედერაციის სიახლეებზე, გეგმებზე, თუმცა აი ეს რუბრიკა ჩვენი გადაცემის სხვა თვალით და სხვა კუთხით წარმოაჩენს ხოლმე ქართულ სპორტში მოღვაწე ადამიანებს. ძალიან ბევრი წელია ქართულ სპორტს ამშვენებ, ალამაზებ და ძალიან ბევრ ამას აკეთებ ფედერაციისთვის. თამამად შემიძლია ვთქვა ეს. მოდი აი მოგვიყევი, როდის დაიწყო შენ კარიერის აღმასვლა, ასე ვთქვათ. მე და ჩემი გუნდი ფედერაციაში მოვიდით 2010 წელს. უკვე საკმაოდ ასე ვთქვათ გამოცდილებაც გვაქვს და თუმცა რომ მოვედით ფაქტურად დავიწყეთ ნულიდან, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ საქართველოში საციგურო ინფრასტრუქტურა ფაქტიურად არ არსებობდა, მით უმეტეს 2010 წელს არ იყო სტანდარტული საციგურო მოედანი და პირველი რაც გავაკეთეთ რა თქმა უნდა ჩვენი ძალიან დიდი ძალისხმევით და რა თქმა უნდა მთავრობის მხარდაჭერით მაშინ გავხსენით პირველი სტანდარტული ზომის საციგურო მოედანი ბათუმში. ეს იყო 2012 წელს. შემდეგ უკვე გავხსენით საციგურო მოედანი ქუთაისში, ეხლა გავხსენით ზუგდიდში, უკვე ორი სტანდარტული მოედანი გვაქვს და რა თქმა უნდა ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი და მტკივნეული, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურის და მოედნის გარეშე რა თქმა უნდა ძალიან რთულია რომ საერთოდ რამე გააკეთო, მაგრამ ისევ და ისევ მოგვარებელი რჩება თბილისის პრობლემა, როგორც იცით, თბილისში არ გვაქვს სტანდარტული საციგურო მოედანი და ეხლა ძალიან პირდებიან სპორტის სამინისტრო. თუ მიმდინარეობს ეს ინტენსიური მუშაობა. დიახ, მიმდინარეობს ეხლა უკვე ძალიან აქტიურად და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გვერდში გვიდგას როგორც სპორტის სამინისტრო, ასევე ოლიმპიური, ჩვენი ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი და ძალიან აქტუალურია თემა, რომ განვითარდეს სპორტის ეს ულამაზესი სახეობა, შეიქმნას ინფრასტრუქტურა და უფრო მეტ ბავშვს მიეცეს საშუალება ჩვენ გარდა სპორტული შედეგებისა, რა თქმა უნდა, ვართ ორიენტირებული რებული მასობრიობაზე, ის რომ რაც შეიძლება მეტი ბავშვი იყოს ჩართული ფიგურულ ციგურაობაში, მით უმეტეს ჯანმრთელობისთვის, იცით რომ ძალიან კარგია დღევანდელი პროფესიონალი სპორტსმენი ვერ გახდები, ჯანმრთელობის ეს არის უნიკალური ბავშვებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და შემდეგ ჩვენთვისაც ძალიან კარგი საშუალებაა, რომ რაც უფრო მეტი ბავშვი ივლის, რა თქმა უნდა მეტი საშუალება გვაქვს ნიჭიერი ბავშვები აღმოვაჩინოთ და შემდეგ უკვე ვაზიაროთ პროფესიონალ ფიგურულ ციგურაობას და გავყანოთ საერთაშორისო არენაზე. პერსპექტიული თაობა რომ მოდის, ჩვენ გასულ წელს ვნახეთ. იმიტომ რომ უპრეცედენტო, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ტურნირებზე მათი წარმატება უპრეცედენტოდაც შეიძლება კი შეფასდეს, ხო? პერსპექტიული თაობა რომ მოდის, ეს უკვე ვნახეთ ჩვენ გასულ წელსაც, იმიტომ რომ საერთაშორისო ტურნირებზე ძალიან დიდ წარმატებას მიაღწიეს ჩვენმა ქართულმა სპორტსმენებმა, თქვენი თაოსნობით და თქვენი ხელმძღვანელობით. თუმცა როგორია ინტერესი? არის ძალიან დიდი დაინტერესება. უამრავი ბავშვი დადის ბათუმშიც, ქუთაისში, მიუხედავად იმისა, რომ პატარა საციგურო მოედანია, თბილისსაც აქვს საციგურო მოედანი, უბრალოდ ისინი მხოლოდ ასე ვთქვათ მასობრივ სრიალს ანვითარებენ და არა პროფესიონალურ სპორტს, მაგრამ ძალიან ბევრი ბავშვი დადის, ძალიან დიდია დაინტერესება. ხანდახან იმდენად დიდია, რომ იმის საშუალებაც არ არის, რომ ყველა ბავშვი მიიღოს სკოლამ. ძალიან დიდი დატვირთვაა შესაბამისად, რა თქმა უნდა, რაც უფრო მეტი მოედანი იქნება, ეს ჯანსაღი ცხოვრებისთვის იქნება ძალიან კარგი ხელის შეწყობა. ის რომ ფედერაციაში ძალიან კარგი ამბები გქონთ, ძალიან კარგად ვითარდებით და გაქვთ ასე ვთქვათ 4-წლიანი გეგმაც, საინტერესოა თქვენ როდის ეზიარეთ სპორტის ამ სახეობას?
მე ძალიან პატარა ასაკიდან 5 წლის ვიყავი, როცა ჩემი ძალიან დიდი სურვილით მიმიყვანეს თბილისის საციქურაო მოედანზე. ძალიან მინდოდა, მომწონდა მაშინ სატელევიზიო გადაცემები ხშირად იყო ხოლმე და ძალიან მინდოდა და ის სუთხოვდი და მართლა ვიტყოდ, აი ჩემო მშობლებმა გაითვალისწინეს ჩემი ასეთი სურვილი პატარა ასაკში და შემდეგ უკვე დაიწყო ჩემი სპორტული კარიერა, შემდეგ მწვრთნელად მუშაობდი დიდი ხანი, საჯობდი და რაღაცნაირად ასე ყველა ეტაპი გამოვიარე. ძალიან ბევრი წელია მაკახართ ქართულ სპორტში, მე გადაცემის დასაწყისშიც ვახსენე და ხარ ძალიან პოპულარული, უყვარხარ ყველას, ისმის დადებითი ემოციები და კომენტარები თქვენ შესახებ. აი ამას როგორ ახერხებთ? და ხარ ძალიან ძლიერი ადამიანი, მე როგორც ვიცი. იცით რა, ალბათ როდესაც ძალიან გიყვარს ის, რასაც აკეთებ და გულით აკეთებ, ალბათ სუ დადებითი ემოცია არის ამ ყველაფერში ჩართული. არ ვიცი ხა, რაღაცას განსაკუთრებულად მართლა არაფერს. როგორ ახერხებ? იყო ძალიან მიყვარს, ძალიან მიყვარს ყინულის, აი ყინულზე ჩემი ფეხი შედგმა და ყველაფერი მავიწყდება, იცვლება, აი რაღაც უარყოფითი შეიძლება არ იყო ხო ესეთ განწყობაზე, მაგრამ აი სხვა სამყაროში ხვდები მოკლედ და მე ალბათ ეს მოქმედებს იმ აურაზეც და ჩემგანაც დადებითი ემოციები მოდის. თუმცა ხანდახან ძალიან ისეთი ვარ, რომ თუ რაღაც საკითხები მოსაგვარო. აი, ქონია ესეთი რაღაცა კრიზისული ეტაპი თუნდაც კარიერაში? კრიზისული ეტაპები ქონია ბევრი, ძალიან ბევრი, იმიტომ რომ იცით როგორ არის, ხანდახან აწყდები ისეთ პრობლემებს, რომელზეც ვფიქრობ, რომ შეუძლებელია ამის ეხლა გადაჭრა, ან ამის ეხლა მოგვარება, იმიტომ რომ ნუ ყოველას გესმის, რომ რთული ა რა თქმა უნდა, ხა ის რო ყინულის მოედანი გაიხსნას, ამას არ აქვს ხო ასე სწრაფად ვერ მოხდება, მაგრამ მთავარია გქონდეს მიზანი ცხოვრებაში და იმ მიზნისკენ მიდიოდე და მე მგონია რომ ყველაფრის მიღწევა შეიძლება. აი ამ ასაკში, აი ამ გადმოსახედიდან ყავს ორი არაჩვეულებრივი შვილი, ყავს შვილიშვილი, ძალიან კარგი ოჯახი, ძალიან წარმატებული ხარ, კიდევ ერთხელ ვახსენებ რომ ძალიან ლამაზი ხარ. აი ამ გადმოსახედიდან თუ ფიქრობ, რომ ჯერ კიდევ ბევრი გაქვს მის აღწევი ცხოვრებაში? ჯერ ძალიან ბევრი მაქვს ჩემ საქმეში გასაკეთებელი, ძალიან ბევრი, იმიტომ რომ გეგმები მაქვს ძალიან სერიოზული, ხანდახან ჩემ თავსაც არ უტყლები, მაგრამ ისეთი გეგმები მაქვს, რომელიც ალბათ შეიძლება იფიქრო, რომ განუხორციელებელიც წარმოიდგინო, რომ განუხორციელებელია, მაგრამ მე ფიქრობ, რომ მაქსიმუმს გავაკეთებ იმისა, რაც ჩაფიქრებული მაქვს. და თქმა უნდა, ეს არის ფიგურული ციგურაობის წარმატება, ჩვენი ქვეყნის წარმატება საერთაშორისო არენაზე პირველ რიგში და რაც შეიძლება მეტი ქართველი მოციგურავე ასე ვთქვათ საპრიზო ადგილებზე ხო ვიხილოთ. იყო თუ არა გამოწვევა მეორე ვადით ფედერაციის პრეზიდენტობა? გამოწვევა, რა თქმა უნდა, ყველა შემდგომი ეტაპი გამოწვევა, იმიტომ რომ რაღაცნაირად კიდევ ერთხელ დობას გიცხადებს შენი გუნდი, შესაძლებელია რომ კიდევ უფრო მეტს ელოდებიან შენგან და მოითხოვენ, რა თქმა უნდა, გამოწვევა ნამდვილად, თუმცა მე ეს გამოწვევა რეალურად სხვა კანდიდატი არც არსებობდა და არც არავის არ წარმოუდგენია რომ ფედერაციის პრეზიდენტი შეიძლება სხვა იყოს. არა, რა თქმა უნდა, ალბათ არის ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც ასევე შეუძლია რომ თავისი წვლილი შეიტანოს. მაკა 2019-2020 წელი ძალიან მნიშვნელოვანი, უმნიშვნელოვანი წელია ზამთრის სახეობებისთვის და ასევე თქვენი ფედერაციისთვის. ფიგურული ციგურაობისთვის ეს ნამდვილად ისტორიული მომენტია, იმიტომ რომ არ ყავდა არასოდეს წარმომადგენელი ახალგაზრდა ოლიმპიურ თამაშებზე და ახლა უკვე მსოფლიო ჩემპიონატზე წელს წარმატებული ასპარეზობით ჩვენმა მოციგურაობებმა სამი ლიცენზია აიღეს სამ სხვადასხვა სახეობაში, გოგონებში ალინა ურუშაძემ, ვაჟებში ირაკლი მაისურაძემ და მოცეკვავეთა წყვილებში გიორგი რევიემ და მარია კაზაკოვამ და რა თქმა უნდა ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ვეცდებით რომ ავიღოთ მეოთხე ლიცენზიაც უკვე სპორტულ წყვილებში და აქვე მინდა ხაზი გაუსვა რომ საქართველოს არასდროს არ ყოლია სპორტული წყვილი და მე იმეც ვიტოვებ რომ ჩვენი ახალგაზრდა სპორტსმენები ძალიან წარმატებით იასპარეზონ. რა თქმა უნდა, მეც იმეც
ვიტოვებ, გულ შემატკივრობთ და წარმატებებს გისურვებთ და იმეც დავიტოვებთ, რომ მომდევნო 4 წელიც თქვენი ფედერაციაში ყოფნის ისეთვე წარმატებული იქნება, როგორც გამრილი 4 წელიწადი და ასევე თქვენი სპორტსმენებისთვის. პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით იმისთვის, რომ დღეს აი სწორედ დრო დავითმეთ და გვიმასპინძლეთ თქვენს აგარაკზე წავკიში. მადლობა და ბოლოს გადაცემას ვერ დავასრულებ ისე რომ რაიმე მიზანი, რაიმე გეგმა, რაც აი უახლოს პერიოდში უნდა განახორციელოთ რა არის? იცით რა არის ჩვენთვის და ჩემი მთავარი ამოცანა იყო, რომ საერთაშორისო ასპარესა გუასპარესა გუნდით ყოველთვის იყო 1-2 წარმომადგენელი და გული მწყდებოდა და ამ ეტაპზე უკვე ეს მიზანი მიღწეულია. ჩვენ გუნდურად ვიასპარესებთ, მაგრამ ეხლა რა თქმა უნდა მთავარია, რომ იყოს ძალიან დიდი წარმატებები და რა თქმა უნდა მედლებისთვის ვიბრძოლებთ მუდმივად. და მთავარი მიზანი მაინც დიდი ოლიმპიური თამაშებია და ჩვენ უკვე ამ ეტაპიდანვე ვემზადებით დიდი თამაშებისთვის, რომელსაც უკვე 2020 წელს უმასპინძლებს შვეიცარია. ძალიან დიდი მადლობა მაკა გიორგობიანმა, ფიგურული ციგურაობის ფედერაციის პრეზიდენტმა, გვიმასპინძლა დღეს მის აგარაკზე წავკიში. იცხოვრეთ სპორტით, გიყვარდეთ სპორტი, იცხოვრეთ ჯანსაღი ცხოვრების წესით. ეს არის გადაცემა სპორტკასტი. მე ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით ნახვამდის.